მოგესალმები, ჩემო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია და ჩვენ ახლა ჩემს პატარა დახურულ აივანზე ვიმყოფებით და კადრში ხედავთ რამოდენიმე ტიპის ორქიდეას და მათ შორის ციტრუსოვან მცენარეებსაც კი. მეგობრებო, დღეს ჩვენი თემა არ იქნება ცალკე ორქიდეები და ცალკე ციტრუსები. დღეს იქნება თემა, რომელიც დიდი ხანია უკვე ჩვენს YouTube არხზე განხილვის საგნად იქცა. ეს არის ნიადაგის ტუტე და მჟავე რეაქცია. მოკლედ, ეს არის ბოლო ვიდეო დამასრულებელი, სადაც პასუხი უნდა გაეცეს წესით ყველაზე მნიშვნელოვან შეკითხვას. რა მოთხოვნები აქვს ჩვენს სცენარებს და თუ ვიცით რა მოთხოვნებიც აქვს ჩვენს სცენარებს, როგორ მოიქცეთ და როგორ დავარეგულიროთ ნიადაგის ქიმიური შემადგენლობა. სანამ უშუალოდ სლაიდზე გადავიდოდით მეგობრებო, მე ვახსენე, რომ არსებობს რამოდენიმე ვიდეო ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ზედა მარჯვენა კუთხეში ძახლის ნიშანი და იქ არის ლინკი. ვიდეოებზე თუ რას ნიშნავს ზოგადად მიწის ნიადაგის უფრო სწორად ტუტე, მჟავე რეაქცია, როგორ შეიძლება გავზომოთ ხალხური მეთოდებით, ლაკმუსის ქაღალდით და სპეციალური გამზომის საშუალებებით. მოკლედ, ახლა თქვენ ხედავთ გარკვეულ ცხრილს, შევეცდები რომ არ იყოს მოსაწყენი და ძალიან მოკლედ აგიხსნათ რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ნიადაგს აქვს თვისება იყოს მჟავე, ნეიტრალური, ტუტე და შესაბამისად აგრონომებმა, მეცნიერებმა და ასე შემდეგ გააკეთეს გარკვეული ნუმერაცია იქიდან გამომდინარე, თუ რა პარამეტრები ამ ნიადაგში. ეს ნუმერაცია ემთხვევა ხოლმე სხვადასხვა საშუალებების, ლაკმუსის და გამზომის საშუალებების ნუმერაციას. მოკლედ, ახლა ჩვენ ხედავთ, რომ თუ ზემოდან დავიწყოთ, ნიადაგი შეიძლება იყოს გრუნტი, უფრო სწორად შეიძლება იყოს ძალიან მჟავე და იწყება 3.5-დან და ძალიან მჟავე ნიადაგი არის ნიადაგი, ჭაობიანი ნიადაგი, ტორფიანი ნიადაგი, შემდეგ არის მჟავე და ხედავთ, რომ პირველ სვეტში არის დასახელება მჟავიანობის მაჩვენებელი, მეორეში არის უკვე ციფრული მაჩვენებელი და მესამე სვეტში არის უკვე ვიზუალური, ესე რომ ვთქვათ, მაჩვენებელი. აი მაგალითად, თუ ჩვენ ავიღებთ ნეიტრალურ ნიადაგს, შეიძლება იყოს ფოთოლნარევი, კომპოსტი, ნეშომპალანარევი, ნაკლებად ტუტე არის კარბონატული და ძლიერ ტუტე უკვე არის კარბონატული ნიადაგი და ფაქტიურად კირი. ყველაზე მარტივი მეთოდი ნიადაგის ქიმიური რეაქციის გაზომვის არის ლაკმუსის ქაღალდის გამოყენებით მეთოდი. მეგობრებო, ეს ვიდეო არსებობს, აქ აღარ გავმეორდები, უბრალოდ ამ ცხრილს კიდევ ერთი სვეტი დავამატე. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ჩვენ ვაკეთებთ სინჯის გაზომვას ლაკმუსის ქაღალდის გამოყენებით, ნიადაგის ქიმიური რეაქციიდან გამომდინარე ქაღალდი იცვლის ფერს. ნეიტრალური არის მოყვითალო მომწვანო, ძალიან მჟავე, როგორც წესი მიდის წითელისკენ, ძალიან ტუტე გრუნტი იძლევა ფაქტიურად მუქ მწვანე ფერს. ზუსტად ამიტომ ეს ერთი სვეტი დავამატე. თქვენ თუ გინდათ გაზომოთ თქვენი გრუნტის ქიმიური რეაქცია, ამისათვის ყველაზე საუკეთესო საშუალება არის ნახოთ ის ვიდეო, რომელიც ამ თემას ეხება, მოიპოვოთ ლაკმუსის ქაღალდი და თქვენს პატარა ლაბორატორიაში ჩაატაროთ სინჯები. დაკვირვებული ხართ ალბათ და დააკვირდით, რომ ნიადაგი, ეხლა ვსაუბრობ მარტო მიწაზე, მიწის შემცველ ნიადაგზე, გრუნტზე, ვიზუალურადაც კი განსხვავდება ხოლმე ერთმანეთისაგან. თუ მაგალითად გვაქვს საქმე უფრო ტორფირებულ და მაღალმჟავიან ნიადაგთან, არის ხოლმე ღია ყავისფერი, შემდეგ ნიადაგი შეიძლება ჩვენ შევხვდეს მუქი შავი, ნეიტრალურ ნიადაგი მეურყეობს ღია შავიდან ყავისფერ ნაცრისფერ ნიადაგამდე, ხოლო როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს ტუტე ნიადაგთან, კირნარევ ნიადაგთან, არის თეთრი, ნაცრისფერი და თეთრი. უბრალოდ დააკვირდით, ძალიან მარტივია, ერთი შეხედვით ძალიან მარტივია ვიზუალურად განვასხვაოთ. გადავედით ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო ნაწილზე, ყველაზე საინტერესო სლაიდზე. ეს არის, მეგობრებო, ყველაზე გავრცელებული მცენარეების ჩამონათვალი ანბანის მიხედვით და მაჩვენებელი, როგორი ტიპის გრუნტს ანიჭებს ეს მცენარე უპირატესობას. ინფორმაცია აქვე მინდა გითხრათ, რომ აღებულია ინტერნეტიდან, თქვენ შეიძლება სხვადასხვა მაჩვენებლებსაც კი შეხვდეთ, მაგრამ ეს არის, ესე რომ ვთქვათ, შეჯერებული. დავიწყე ასო ადან, დავამ
მომთავრე ჰაეზე და როგორც თქვი ყველაზე გავრცელებული მცენარეებია ამოღებული. ასე მაგალითად აგლაონე მას სჭირდება ნეიტრალური ნიადაგი და ციფრი გვაქვს 7. ბეგონიასაც სჭირდება ნეიტრალური ნიადაგი და ციფრი მაქვს 7. ფიკუს უფრო მჟავე ნიადაგი სჭირდება და ციფრი მაქვს 4. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდე და თქვენ შეგიძლიათ იქიდან გამომდინარე, თუ თქვენ იცით თქვენი მცენარეების დასახელება, ნახოთ როგორი ტიპის ნიადაგი სჭირდება და გადააკვირდეთ. თუ მაგალითად განსხვავებული გრუნტი გვაქვს და სჭირდება განსხვავებული მაჩვენებლის მქონე ნიადაგი, მაშინ ალბათ ამითაც შეგვიძლია ავხსნათ ის, რომ ჩვენი მცენარე რატომღაც მთლად ისე ვერ გამოიყურება, როგორც გვინდა. დააკვირდით, აი აქ არის ასპარაგუსი, რომელსაც საკმაოდ მჟავე ნიადაგი სჭირდება, აქვე გვაქვს ჩვენ ჰიბისკუსები, რომელსაც თურმე ასევე მჟავე ნიადაგი სჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა არ გვაუწდება ჩვენი ორქიდეაც, მეგობრებო, აღმოჩნდა, რომ ორქიდეების უზარმაზარი ოჯახიდან ყველაზე ხშირად, ყველაზე გავრცელებული მაჩვენებელი, რომელიც ჭირდება ორქიდეას, ეს არის ნეიტრალური მაჩვენებლის pH-ის მქონე გრუნტი, ანუ 7. რა თქმა უნდა, გვხვდება უფრო მეტად მჟავიანობის მოყვარული ან უფრო მეტად ტუტე რეაქციის მოყვარული ორქიდეებიც. აქედან გამომდინარე არის ხოლმე, რომ გრუნტში რიგ შემთხვევაში ცოტა უფრო მეტია ტორფი, ან მეორე შემთხვევაში ცოტა უფრო მეტია პერლიტი ან დოლომიტი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ორქიდეებს ჭირდება ნეიტრალური გრუნტი. და ბოლო სლაიდი ამ ვიდეოში. მოკლედ მეგობრებო, თუ აღმოჩნდა, რომ ჩვენ ვიცით ჩვენი მცენარეების მოთხოვნა pH მაჩვენებლის მიმართ და ვიცით იმ გრუნტის მაჩვენებელი, რომელიც ხელთ გვაქვს და საჭიროებს კორექტირებას, ეს სლაიდი გამოგვადგება ზუსტად კორექტირებისათვის. თუ აღმოჩნდა, რომ ჩვენს მცენარეს სჭირდება უფრო მეტად მჟავე რეაქციის მქონე გრუნტი და ჩვენი გრუნტი არის ნეიტრალური ან ტუტე, მაშინ შეგვიძლია მჟავიანობის ამაღლებისათვის გამოვიყენოთ ტორფი ან კომპოსტი ან ნაკელი ან ლიმონის მჟავა ან ძმარი ან რკინის სულფატი ან რომელიმე კომბინაცია. რა თქმა უნდა, გაჩნდება შეკითხვა, რა დოზირებით, რა რაოდენობით. ამისათვის მოგიწოდებთ, რომ ნახოთ ჩვენი საიტი ყვავილები.gr, რადგან ზუსტად დოზირება და პარამეტრები, როგორ შეიძლება ნიადაგის ქიმიური რეაქციის შეცვლა, იქ უფრო დეტალურად არის მოყვანილი, რადგან ვიდეოში ცოტა რთული იქნებოდა ამისი ახსნა. და თუ აღმოჩნდა, რომ ჩვენს მცენარეს უფრო ნეიტრალური ან ტუტე რეაქციის ნიადაგი გრუნტი სჭირდება და ჩვენ ვიყიდეთ ან ტყიდან მოვიტანეთ ან უბრალოდ რაღაცნაირად მოვიპოვეთ ნიადაგი, მიწა, გრუნტი, ნებისმიერი რა, და მასში ვხედავთ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის არის კომპოსტი, ტორფი, ანუ არის მჟავე რეაქციის, მაშინ როგორ ვიქცევით? მაშინ შეგვიძლია ეს უფრო მეტად მჟავე რეაქციის ნიადაგი გავაზავოთ. გაზავებისათვის გამოიყენება ხის ნაცარი, დაფქვილი ნახშირი, სარცი, კვერცხის ნაჭუჭი, პერლიტი, დოლომიტი ან დამსხროული ან კირი შეიძლება იყოს ჩამქრალი და აქტიური, но ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ტორფირებული მაღალი მჟავიანობის მქონე ნიადაგი გავანეიტრალოთ ამ საშუალებების გამოყენებით. და ისევ, რაც შეეხება დოზირებას და პროპორციებს, ამისათვის ჯობია ნახოთ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში ლინკები ჩვენს საყვარელ საიტზე ყვავილები.gr და ასევე არსებობს სხვადასხვა საიტები, სადაც ამ ინფორმაციას უფრო დეტალურად ნახავთ. სულ ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა. ჩემი ფუტკარა ორქიდეა მალე იმედია მალე აყვავდება და მალე დავდებ ვიდეოს ამ ორქიდეების შესახებ და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ნიადაგი, რომელშიც ეს ორქიდეები მაქვს ჩარგული, არის საკმაოდ კარგი ამ ორქიდეებისათვის, რადგან ქოთანში ჯადვარების კულტივაციის შესახებ ინფორმაცია არის ძალიან ძალიან ცოტა. უნდა ვიცოდეთ, როგორი ნიადაგი სჭირდება ნებისმიერ მცენარეს და შემდეგ ისიც უნდა ვიცოდეთ, როგორ შეგვიძლია ნიადაგის ფორმირება. ეს შესაძლებელია და საკმაოდ საინტერესო საქმეა. ასე რომ, მეგობრებო, იმედია სასარგებლო იყო ეს ვიდეო.
თუ ეს ასია, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება ჩვენ ამარხის სტუმრებს, მეგობრებსა და გამომწერებს, რადგან ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო ერთმანეთის დახმარებით გავხადოთ უფრო ლამაზი.